მოგესალმეთ ყველას. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ იმისათვის, რომ ერთად დავიწყოთ მსჯელობა, თუ როგორ უნდა განვითარდეთ, როგორ უნდა დავიწყოთ ამ პრობლემის მოგვარება, რომელსაც ჰქვია ესე ვერესხეობა და მისი ასე ვქოთ პრობლემის აღმოფხვრა. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ უკვე დავპირდით საზოგადოებას, რომ შევქმნით სახელმწიფო კომისიას. დღეს უკვე პირველი სხდომა ტარდება სახელმწიფო კომისიის და ჩვენი მთავარი მიზნები არის ის, რომ ვერესხეობის და მისი მიმდებარე ტერიტორიის მდგომარეობის სრული შესწავლა დავიწყოთ და შემდგომი აღდგენითი სამუშაოების დაგეგმვა, სწორად დაგეგმვა რასთავარია და მისი ორგანიზება. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ, როგორც განმაცხადეთ, ერთხელ და სამუდამოდ უნდა დავადგინოთ, თუ როგორ უნდა დაგეგმარდეს ვერესხეობა, უნდა ჩამოყალიბდეს გლობალური ხედვა ჩვენი აზრით, ამის მიხედვით უნდა დაიგმოს ყველა სამუშაო ამ ხეობაში. მიგვაჩნია ჩვენ, რომ უნდა შეიქმნას პრეცედენტი, რომ საზოგადოებისთვის ასეთ მნიშვნელოვან საგზე გაიმართოს დისკუსია, რომ ეს იყოს ღია, აბსოლუტურად გამჭვირვალე, რომ ყველა სპეციალისტი შეეძლო ჩართულობა ამ პროცესში, მიიღოს მონაწილეობა და ჩვენ განაცხადების მიღე პირებს უნდა ქონდეს საშუალება, რომ ყველა ალტერნატიულ ასე ვქოთ აზრს მოუსმინოთ და შემდეგ მივიღოთ ყველაზე სწორი განაცხადება. ეს არის მთავარი ჩვენთვის. მსოფლიო დონის უცხოური და ქართველი ექსპერტების ჩართულობით ჩვენ ვიწყებთ ერთობლივ მუშაობას ვერესხეობის, ვერეს რთული და პრობლემური ხეობის შესწავლაზე. ამ სამუშაოს შედეგად უნდა მომზადდეს მაღალკვალიფიციური დასკვნა, რომელსაც ჩვენ უნდა ვიხელმძღვანელოთ ამ ტერიტორიაზე ნებისმიერი პროექტის განხორციელებისას, ახლა და შემდგომშიც. ასევე გეტყვით, რომ საჭიროებიდან გამომდინარე კონკრეტული მიმართულებების მიხედვით შეიქმნება სამუშაო ჯგუფები. ეს შეიძლება იყოს გეოლოგების, არქიტექტორული ურბანისტების, დეველოპერების, კონსტრუქტორების, ინჟინერების და სხვა სპეციალისტების ჯგუფები. როგორც გვეკითხარით, კომისიის საქმიანობაში მონაწილეობას მიიღებენ მსოფლიოში აღიარებული ექსპერტები, როგორც ადგილობრივი, ასევე უცხოელი. მე მზადვარ პირადად ჩავერთ მათი მოწვევის პროცესშიც. ამ ეტაპზე საექსპერტო დახმარების გაწევის მზადყოფნა გამოთქვეს მსოფლიო ბანკის, წითელი ჯვრის, გაეროს განვითარების პროგრამის, ასევე USAID-ის, ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს წარმომადგენლებმა, შვედეთის, გერმანიის მთავრობამ და საქართველოს აკრედიტებულმა ელჩებმა. აქვე მოსახლეობისთვის მინდა რომ განმაცხადო, რომ დღეს ჩვენ გვესწრებიან ქართველი ექსპერტები და სპეციალისტები, ბატონები გიორგი გოცირიძე, გია აბულაძე, ბატონი გიგა ბათიაშვილი, ლადო ვარდოსანიძე, ირაკლი მასხარაშვილი, რომელმაც მზიური დააპროექტა, ტატო ბერიძე, ნაპირდაცვის სპეციალისტი, ნიკო კახეთერიძე, ასევე თამაშ შილაკაძე, რომელიც ახალგაზრდის პროექტის ავტორი არის, ტარიელ ტალიაშვილი, ასევე მეცნიერებათა აკადემიის მეცნიერები. ჩემს სურვილი იყო, რომ მეცნიერებიც ჩავთოთ ამ პროცესში, მათი მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანი არის. სამხარაოს ექსპერტები, ბიუროს ექსპერტის ხელმძღვანელი და ექსპერტები ჩართულები იქნებიან, ასევე არქიტექტორთა კავშირი, დავით აბულაძე, წყალმეურნეობის ინსტიტუტის დირექტორი გივი გავარდაშვილი, მენეჯმენტთა კავშირის ხელმძღვანელი გიორგი როსტომაშვილი, ჰიდროლოგი ბადრი უკლება, გეოლოგები ჯიჯიკო ჯანელიძე და მერაბ გაფრინდაშვილი, ასევე თბილისის არქიტექტურის უფროსი ნინო გოგობერიძე. ასე რომ ყველას მადლობას მოგახსენებთ, ბატონებო. ხედავთ ყველანი, რომ საუბარია ძალიან მაღალი კვალიფიკაციის მქონე სპეციალისტებზე, თუმცა ეს არ არის საბოლოო შემადგენლობა. ბუნებრივია ამ შემადგენლობას დაემატება სხვა სპეციალისტები, ჩაგვერთვებიან. რასთავარია, ჩვენ ვაცხადებთ კიდევ ერთხელ, რომ კარი არის ღია ყველასთვის. ნებისმიერ დაინტერესებული სპეციალისტებისთვის ეს კარი არის ღია. ვისაც გაქვს სურვილი ჩაერთო და ამ პრობლემის განაჭრაში მიიღოთ მონაწილეობა, ჩვენ მზად ვართ, რომ ყველას მოხდეს ამის საშუალება. როგორც გითხარით, უცხოელები ჩაერთვებიან. ჩემი სურვილი იყო, რომ მაღალი დონის სპეციალისტები მოვიწოთ უცხოეთიდანაც, რომ გამოირიცხოს ნებისმიერი ასე ვქოთ სუბიექტივიზმი. ასევე გეტყვით, რომ კომისიამ საჭიროების შემთხვევაში უნდა განახორციელოს სტიქიურ ზონაში მოხვედრილ ადამიანთა სიცოცხლის დაცვის შესაბამისი ღონისძიების დაგეგმვა და შემდგომში მისი იმპლემენტაციის კოორდინაცია. უნდა შევიმუშავოთ ერთიანი პოლიტიკა სტიქიის შედეგად დაზიანებული საგზაო და სხვა საინჟინრო ინფრასტრუქტურის აღდგენის სამუშაოების პროექტირების და შემდგომში მისი მშენებლობის მიზნით. ასევე ჩვენი მიზანი არის, რომ უზრუნო იყოს სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალის ანაზღაურების ღონისძიების დაგეგმვა და სწორი კოორდინაცია. ეს არის მოკლე ინფორმაცია ამ კომისიის თაობაზე. როგორც გითხარით, სამუშაო ჯგუფები შეიქმნება დაუყოვნებლივ და დავიწყებთ მუშაობას. ეს არის პირველი სამუშაო შეხვედრა კომისიის პირველი სხდომა. ასე რომ ჩვენ შეგვიძლია, რომ
უკვე დაიწყოთ მუშაობა.